ნებან ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ. მართალი გითხრა, გუშინ ფიქრობდი ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა 9 მაისი იქნებოდა გამარჯვების დღე, მაგრამ ფორმები ისე გამთავრდა, რომ გადაიწია რაღაცნაირად გარკვეულწილად მეორე პლანზე. თავიდანვე მინდა კითხოთ, რას ელით დღევანდელი აი ამ დისკუსიის თუ განცხადებების გაცვლა გამოცვლის შემდეგ, იმიტომ რომ მე გავიხსენებ, რამდენიმე თვის წინ როდესაც პრემიერმა უსაყვადურა თინა ხიდაშელს გოგი თოფაძესთან დისკუსიის თაობაზე, მე იყო ის შეხვედრა და მე გაერკვა, რომ ქართული ოცნება დამოუკიდებლად მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას და რესპუბლიკური პარტიას დამოუკიდებლად. ეხლა როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს, აი როგორ ხედავთ თქვენ დინამიკას, საით მიდის რესპუბლიკური პარტია და ქართული ოცნება? Ну, республиკური პარტია მიდის იქით, საითაც წავიდა 27 მარტის გადაწყვეტილებით, ანუ მიდის დამოუკიდებელი არჩევნებისკენ და ამავე დროს ჩვენ ვცდილობთ, რომ ევროპულად გავიყაროთ, ასე ვთქვათ, ვართ მონაწილეობთ ჯერჯერობით, როგორც უმრავლესობაში, ისე ხელისუფლებაში არიან წარმოდგენილი ჩვენი მინისტრები და ვცდილობთ ვიყოთ მაქსიმალურად კორექტული. მაგრამ მიუხედავად ჩვენი მცდელობისა, ასე ვთქვათ, არ არის ადვილი შეინარჩუნო თუნდაც ნორმალური სამუშაო გარემო და ნორმალური ტონი, როდესაც გესმის ასეთი სიტყვები პარლამენტის ერთ-ერთი წინწაწეული წევრისგან, კომიტეტის თავმჯდომარისგან, რომელიც ამბობს, რომ ნატო არის აბსურდი, რომ ნატოში მე შესვლა არ მაძლევს ხელს. უნდა შეგახსენოთ, რომ შეიძლება ვიღაცა სამე მოსაზრება აქვს, როგორც ამბობს საქართველოს პარლამენტის ვიცე სპიკერი, რომ დეპუტატია და მოსაზრება აქვს. მე არ ვედავები, ალბათონ ყობახიძეს ნამდვილად დეპუტატია და ნამდვილად მოსაზრება აქვს. უბრალოდ ეს მოსაზრება შემთხვევით ეწინააღმდეგება ქართველი ხალხის მოსაზრებას, რომელიც რეფერენდუმზე გამოხატა თავისი დამოკიდებულება ნატოსა და ევროპული სტრუქტურების მიმართ. ამიტომ ბატონი მეჭიაურის განცხადებები რესპუბლიკურ პარტიას ან ვინმეს მოქალაქეს ან ვიზა ლიბერალიზაციას ან ჩვენს ევროპულ პერსპექტივას კი არ უშლის ხელს და ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობას. ეს უბრალოდ ეწინააღმდეგება მოვლენათა განვითარების ლოგიკას. და განსაკუთრებით შემაშფოთებელია ის, რომ ამ განცხადებებზე მის პარტიას, ქართულ ოცნებას, ასეთი შემწყნარებლური და ასეთი სიამტკბილური დამოკიდებულება, რომ დეპუტატია და აზრი აქვს და რა მოხდა მერე. ეს მაინტერესებს. მე მესმის, რომ პოლიტიკაში არსებობს რაღაცა თავისი წესები, დაწერილიც და დაუწერილიც. სხვა ჯერ პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ქართული ოცნება თავის კონკრეტულ დეპუტატთან აკავშირებს ამბობს, რომ ეს არის პირადად მისი და არა პარტიის და მე ბოდიშსაც ხდიან, თუმცა ბოდიშს აღარ ხდიან ბოლო ხანებში, რაღაცა უნდა მოვიხადო. როდესაც პარლამენტარი აკეთებს განცხადებას, პარტია ემიჯნება მას, ანუ ამბობს, რომ ეს არ არის, ეს მისი პირადი ის არის და ეს გრძელდება. პარტია ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს? ანუ აი რა ხდება ნორმალურ სიტუაციაში? ნორმალურ სიტუაციაში, როდესაც თოფაძემ გააკეთა ეს, ის უნდა გაერიცხა კოალიციიდან, როცა ამას აკეთებს მეჭიაური, უნდა გარიცხონ პარტიიდან. ესა ნორმალური დისციპლინა, პარტიული დისციპლინა მოითხოვს ამას, მითუმეტეს, როცა საქმე ეხება ქვეყნისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობას. აი სადაც ორჭოფობა არ არის, სადაც ქართველ ხალხს ნათქვამი აქვს რა უნდა და უკანასკნელი გამოკვლევები და სხვაებით ამის ნიც უნდა ჩაატაროს. ესა ევროპული ხაზი არ დაუყენებია ქართულ საზოგადოებას ეჭვის ქვეშ და ნატოზე ესეთი ლაპარაკი, როგორიც არის, რომ ნატო არის აბსურდი კაცისგან, რომელიც აზრზე არ არის, რა არის ნატო, რომელიც არ არის ნამყოფი ნატოს შტაბ-ბინაში, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს, რომელი ქვეყნები არიან ნატოში, რომელიც არ იცის, რომ ნატოს წევრობა ნიშნავს მშვიდობის გარანტიას, მანდა ისიც კი არ იცის, რომ ამის შემდეგ ამ ქვეყნებს ვერავინ ვერ დაესხა თავს. ანუ ეს არის დიდი და სერიოზული გარანტია. ის გველაპარაკება იმაზე, რომ გეოგრაფია იცის, რომ ახლოს არ რუსეთი და ნატო შორსაა და რაღაცა ისეთი, აი როგორ გითხრათ, ახლა მე მას ვერ შევატყვე დიდი საექსპერტო ცოდნა, არ ამგონია რომ გრუსან ვინმეს აგენტი იყოს, მოკლედ აგენტურული ლაპარაკი კი არ არის, არის ძალიან არაკვალიფიციური და ძალიან შემაშფოთებელი ლაპარაკი, იმიტომ რომ იგი გადის აი როგორი ტიპის ნაციონალიზმზე, ციტრო ჩვენ ქართველებს არავინ არ გვინდა და არც ამერიკელები გვინდა და არაფერი. ის ამერიკის შეერთებული შტატების ხსენებაზე დაახლოებით ისეთ რეაქციას ითხოვს, თითქოს რაღაცა უხსენებელი ახსენა, რაღაც წარმოუდგენელი. ინგლისის ელჩი
ალბატონი გაგვიღიზიანდა, იმიტომ რომ ეხლა ბოლოს და ბოლოს იცით, ჩამოვიდნენ, ტექნიკა ჩამოიტანეს, ეს მათი ფულით ხდება, გვეხმარებიან. საქართველოს მინის იმის მაგვრად თუ უთხრათ ყოჩახ ალბატონო თინათინ რომ ამას მიაღწიე რომ აბრამსები ჩამოვიდა საქართველოს ეს დღეები მაინც ხომ შვიდად გძინავს ხო ვიცით არა ამ დღეებში რო ვერ დაგვესხმიან თავს და საერთოდ უნდა იცოდეს ამას ქვია ღირსეული პარტნიორობა რა ღირსეული პარტნიორობა გვექნება ამერიკასთან როგორც ასეთი უღირსო პარტნიორები მყავს ქვეყნის შიგნით და როგორ შეიძლება ამის ასე ვთქვათ ამას პასუხის გაცემა მე არ მაქვს პასუხი ამიტომ ჩვენი პასუხი არის მარტივი პრემიერ მინისტრმა საპასუხო განცხადება ჯერ ერთი დააგვიანა და მეორე ვინც მოასწროდა თელს თავრობის მაგვრად კაი სიტყვა თქვა იმას უთხრა საყვედურდა უკაცრავად მაგრამ ეს პრემიერ მინისტრი თვარიდან ხო არ ჩამოსულა საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა მათ შორის რესპუბლიკელების 10 ხმა აქვს მიღებული ჩვენ მას ვენდეთ იმისთვის კი არა რომ თავისივე ასე ვთქვათ უღირსი წევრის საქციელის გამო თავის ღირსეულ მინისტრისა შენიშნა ახლა ეს სრული აბსურდია რა ისე როგორც მაშინაც აბსურდი იყო და შეცდომა იყო თინახი დაშელის გაკრიტიკება პრემიერ მინისტრის პრემიერ მინისტრი ვერ აღიარებს რომ ვერ ერევა მეჭიაურს კაცი რომელიც მეჭიაურს ვერ ერევა როგორ მოერევა უფრო სერიოზულ საკითხებს ამიტომ თუ აქვს საშუალება და ძალა მოგიდოს ხელი ამ მეჭიაურს და მიუჩინოს თავისი ადგილი წინააღმდეგ შემთხვევაში, ალბათ თამარ, ჩნდება მოსაზრება, რომ ეს მეჭიაური თავის აზრებს კი არ ამბობს, ან რაღაცა პლანეტარულ აზრებს ახმიანებს და უნდა გითხრათ, ვინც უნდა იდგეს მის უკან. რასაც ამბობს მეჭიაური ისა სისულელე და იმის უკანაც დგას სულელი თუ დგას. ამას რა თქმა უნდა ლაპარაკი ახლა. როგორ შეიძლება ევროპა გინდოდეს და ნატო არ გინდოდეს? ახლა ეგ რა რომელი აზროვნებიდან გამომდინარე? სხვა შორს დღეს დავით ბერძენიშვილმა მოუწოდა ბიძინა ივანიშვილს რომ კიდევ ერთხელ დააფიქსიროს თავისი დამოკიდებულება ნატოს მიმართ. მე მოუძებნე ბიძინა ივანიშვილის ძველი განცხადებები, მაგალითად 2012 წლის 6 ოქტომბერი. კიდევ ერთხელ დაგვარწმუნეს რომ ნატოში შესვლის ძალიან კარგი შანსი გვაქვს. საუბარი ასევე ხებოდა დემოკრატიულ ინსტიტუტებს რეალურად ახერხეთ რომ ძალიან სწრაფად გახდეთ ნატოს წევრი ქვეყანა 29 აპრილი 2013 ჩვენ ხალხს კარგად ესმის რომ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის ის ერთადერთი გზა რომელიც ევროპული დემოკრატიის ჩამოყალიბების შესაძლებლობას მისცემს ჩვენს ქვეყანას დასავლეთთან ინტეგრაცია საერთო ევროპული ოჯახისკენ მიმავალი გზაა რომელსაც ჩვენი ქვეყანა ოდითგანვე ადგას და კიდევ ერთ პატარა ციტატას 2 სექტემბერი 2013 ნატოს წევრობა საქართველოს უსაფრთხოების ერთ-ერთი მთავარი გარანტიაა და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ ჩვენი ქვეყანა სხვა ასპირანტ ქვეყნებთან ერთად ნატოს გაფართოების შემდეგ ტალღაში აღმოჩნდეს. ეს განცხადება, მე ვგულისხმობ ბატონი მეჭიაურის განცხადება, მოყვა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას იმ სამხედრო წვრთნებთან დაკავშირებით, ქართულ-ამერიკული, რომელიც დაგეგმილია და რომელიც დღე-დღეზე დაიწყება და დავით უზუფაშვილის განცხადებას. აი რატომ თუ განცხადა სხვა ჩურს რეაქცია ქონდა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადებას. ანუ რატომ უნდა ყოფილიყო ეკონომიკური თუ ფინანსური კომიტეტის თავმჯდომარის განცხადება რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაზე? ანუ ხდება ხოლმე ასე ეს მიღებულია? არა, ნამდვილად არ არის მიღებული და ბატონი მეჭიაური არ არის კომპეტენტური ამ საკითხებში და არც არასოდეს ხმა არ მოუღია. იგი იყო მეხუთე მეექვსე მოწვევის პარლამენტის წევრი. არავის არასოდეს მისი არც ერთი გამოსვლა საგარეო საქმეზე არ ახსოვს, არც სხვაზე ახსოვს, მაგრამ საგარეო საქმეებზე მას არასოდეს არ ულაპარაკია იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ არ აქვს სათანადო კომპეტენცია. არ ფლობს უცხო ენებს და არ არის დაინტერესებული ამით არასოდეს არ ყოფილა. ეს არ უშლის ხელს იყოს კვალიფიციური არ შეუშლიდა ხელს ყოფილიყო კვალიფიციური მაპატიეთ, მაგრამ ვაპირებ წესიერად ვილაპარაკო, იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში არ მჯერა რომ რაიმეში შეიძლება ეს მოქალაქე რომელიც აი ესეთ განცხადება იყოს კვალიფიციური. მე მგონი არ არის არაფერში გარკვეული, მაგრამ ნატო საკითხებში ნამდვილად არა გარკვეული. ის ამბობს ასეთ უცნაურ ფორმულას, რომ ჩვენ ეს ნატო და ამერიკა არ გვინდა, მაგრამ ევროპა გვინდა. ანუ იცის რომ ევროპაზე რაღაცა უფრო ის არ არის ხსნილი ასე ვთქვათ. და ყველაფრის თქმა ჯერ არ შეიძლება ჯერ
მაგრამ ის მუდმივად ხას უსვამს, რომ რუსეთთან უნდა გადავწყვეტ, რუსეთთან თურმე ოკუპაციის, დეოკუპაციის მიზნისთვის იარაღი თუ დაკვირდა, რუსეთისგან უნდა ვიყიდოთ. დღეს ეგეთი რამ თქვა, მე დავფიქრდი, ღამე როგორ ეძინა დილას, როგორ გაეღვიძა, ეგეთი რამე, რატო უნდა თქვა, ჯერ ერთი ვინაპირებს ამ რუსეთთან ომს და საიდან მოიტანეს ეგ ამბები? მერე ბევრი ტყუილი მიაყოლა, მათ შორის თქვა, რომ თინახი დაშერმაძე უსუფაშვილმა ბავშვები გახიზნეს. თინახი დაშერმაძის და უსუფაშვილის ბავშვები რომ საქართველოში არიან და ასად არ არიან გახიზნული, ამის შემოწმებას რა უნდა? ხო და არ დაუკონკრეტებია პრინციპში, ხო? პრობლემა მისი ასეთია. რა ვიცი, დააკონკრეტოს ახლა, ჩემი შვილები ზაქარია, ჩემი შვილი ზაქარია და დათო შვილებიც და არც ერთის არ მეგულება სადმე გახიზნული პატა ზაქარიაშვილის ოთხივე შვილი ადგილზეა ახლა. რაზეა ლაპარაკი არ მესმის, მართალი გითხრა. უბრალოდ აქ არის ერთი რამ. როდესაც მან გააკეთა ლავროვის საამებელი თუ მაამებელი განცხადება უნისონში ლავროვთან, უბრალოდ ლავროვი ლაპარაკობს დიპლომატიურ ენაზე და ვერავინ ვერ იტყვის, რომ აზრზე არ არის. ხოლო ეს ლაპარაკობს ისეთ ენაზე, რომ ყველა ხვდება, რომ უბრალოდ წარმოდგენა არ აქვს, მაგრამ რატომღაც ასე გონია სწორი. მიაყოლა რესპუბლიკელების და ამერიკელების გინება, რაც მე მგონი პოლიტიკოსისგან თლათ ლამაზი არ არის, იმიტომ რომ ერთი პარტნიორია, მეორე სტრატეგიული პარტნიორია, ახლა ეს ახლა არ ხდება ხოლმე. ჩვენ ველოდით რეაქციას. და გუშინ წინდავზე რეაქცია დააგვიანეს. და როდესაც უმრავლესობის ლიდერს მიმართეთ, რომ აი რაღაცა თქვი, თორე რაღაცა, მან თქვა, რომ დაბადების დღე მაქვს, რასაც მოგვიანებით ულოცან, იმიტომ ის თას არ მომინდა, მართალი გითხრა, დაბადების დღეზე ლაპარაკი კასი ქვეყანას აქცევს აგერ მეჭიაური და უმრავლესობის ლიდერი ვერ ეუბნება, რომ აი ცოტა აი რა ფენომენია, მოდით მეჭიაური კი არა, აი ზოგადად ადამიანები, რომლებიც არიან პარლამენტის წევრები და რომლებიც აი ვერ აუკებენ, არიციან, თუ აი რასთან გვაქვს საქმე მაშინ? მათ ეშინიათ, რომ ნატოში რო არ მიგვიღებენ წელსვე, ამან არ გამოიწვიოს ფრუსტრაცია და არ წააგონ არჩევნები ამასთან დაკავშირებით, არ წააგონ ხმები, არ დაკარგონ და ირმა ინაშვილის ხმებზე ნადირობენ ახლა, როდესაც პრორუსული საუბრები შეყავს რომელიღაც მეჭიაობს. ახსნა ძალიან მარტივია. გარიცხო. ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ, ასე თქვა, მე გულისხმობ ვიღაცებს, რომელიც ოცნებაში პატიოსნად არ ემიჯნებიან მეჭიაობს. საქმე რა არის, იცით? ხალხი ოჯახებს ანგრევს სერიოზული განხეთქილების დროს და აქ კაცმა თქვა, რომ მიაფურთხა მთელი საქართველოს ხალხის მოსახლეობის ინტერესებს. აი თქვა პირდაპირ, ჩვენს ინტერესებში შედის ნატო და ამის შესახებ საქართველომ თქვა ძალიან გაჭრილად. აი ამ ხალხს უთხრა, რომ ნატო აბსურდიაო. პიროვნება, რომელსაც ამ აბსურდის მნიშვნელობა ამდენად ღრმად გაიაზრა მე არ ვიცი, მაგრამ პიროვნება მიაყენა თავის ხალხს, შეურაცხყოფა ვერ ხდება ის. ეგ არაა დიდი პრობლემა, რომ ერთი კაცი რაღაცას ვერ ხდება. მის ირგვლივ არიან ადამიანები, პარლამენტის ძალიან მაღალი თანამდებობის პირები, კომიტეტის თავმჯდომარე, ვიღაცები, რომელიც ამოხდა მერე. ეს მისი პირადი აზრია. ხო, მაგრამ უკაცრავად კაცო, მეც მაქვს პირადი აზრი. მაგრამ არ ამბობ. ახლა ხო გეუბნებით, ლაპარაკი არის საქმეზე, თორე პირადი აზრი მაქვს. ისე იგი ძალიან ბევრი ვინმეზე. ეხლა იმას არ ვამბობ ახლა კავშირების და თურმეობის ვინ როგორ ხმარობს პარლამენტში, ამაზე არა ლაპარაკი და იმაზეც არ ვიტყვი, რომ უბრალოდ საგნების სახელები არიცის ადამიანებმა, შეიძლება ველოსიპედზე თქვა ადამიანმა, მაგრამ ეს არ არის პრობლემა. აი მე პირადი აზრი შენახული მაქვს. პრობლემა არის, როდესაც ვიღაცა თავს უფლებას აძლევს თელ ხალხს და არჩევანი დაუწუნოს და რაც სწორი დაანჩენები ცდილობენ, რომ ის არ გაგვიცილდეს და ცუდად არ გაგვიხდეს, იმიტომ პირ თავისი აზრი ეგ. ადოლებან, აი მე ზუსტად ის თავისუფლებაზე ღელავენ. მე ზუსტად ეს მინდა კითხოთ, პრობლემა. ერთია თქვა შიდა მოხმარებისთვის გაკეთებული განცხადება, რომ რაღაც წინა საარჩევნო კამპანია, თუმცა მაინც არ მესმის, მართლაც ყველა გამოკითხვით იზრდება იმ ადამიანთა რიცხვი, რომელიც მხარს უჭერს ევროკავშირში და ნატოში საქართველოს გაწევრიანებას, თუმცა არ ამბობენ, რომ ეს ხალთუზე, ანუ ილუზია არ აქვს, რომ ეს ძალიან სწრაფად მოხდება. მაგრამ მე არაერთხელ მომისმენია თავად ქართული ოცნების წარმომადგენლებისგან, რომ მსგავსი განცხადებები, რაც ეხლა არ ვიცი ეხლა როდის ჩავა ეს განცხადება ბრიუსელში, მაგრამ რაც მანამდე კეთდებოდა, თქვათ იგივე სტალინთან დაკავშირებით და ბევრი სხვა,
ყოველთვის უქმნიდა ქართულოცნებას პრობლემებს თავის დასავლელ პარტნიორებთან, იმიტომ რომ მათ უხდებოდათ პრობლემების ნაცვლად ახსნა განმარტებების კეთება, რომ აი ეს რას ნიშნავს, რატომ მოხდა, ვინ არის ეს ადამიანი და ასე შემდეგ. ეს გარკვეულ პრობლემას, რაც დღეს და გუშინ წინ ხდებოდა, პრობლემას შეუქმნის საქართველოს სახელმწიფოს იმ საკმაოდ წარმატებულ პროცესში, რომელიც დაწყებულია მე ამ წუთში გულისხმობ თქვა იგივე ვიზა ლიბერალიზაციას, ზეგ უნდა გამართოს ევროპის საბჭოს ევროკავშირის საბჭოს ხდომა, სადაც კიდევ ერთხელ იქნება განხილული საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლის. ეს პრობლემას, რეალურ პრობლემას რამე შექმნის? დიახ, ქალბატონო თამარ, ჩვენ როდესაც ჩავდივართ ამ ბრიუსელში და სტრასბურგში, პირველი რაც ხდება ეგ ამბავი, რომ საქართველოში თურმე სტალინის პორტრეტები უკიდიათ კაბინეტებში. არ უნდა ეკიდოთ. და არ უნდა ეკიდოთ, ეს უნებრია, თურმე საქართველოში ვიღაცა ნატოს აბსურდულს უწოდებს, თურმე საქართველოში ამბობენ, რომ ქვეყანა უნდა იყოს ნეიტრალური არავითარ შემთხვევაში, არ უნდა მიისწრაფოდეს ნატოსკენ, თურმე საქართველოში პარლამენტის პრომინენტ, ანუ წინწაწეული წევრები ამტკიცებენ, რომ დასავლეთის მიმართ ულება არა სწორი და არიქა რუსაც უნდა მივხედო თურმე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი შეიძლება დაბრალდეს რომელიმე ქართულ პარლამენტარს, რომ კანდელაკმა ჩაუტანა და ყურში უთხრა. არ არის ასე საქმე. აი ბატონ კანდელაკი ეს დღეები აქ იქნება 11 რიცხვში, როდესაც ევროკავშირის საბჭო ამ საკითხს განიხილავს, გააძლევთ პატიოსან სიტყვას, რომ აუცილებლად ახსენებენ ამ მომენტს და ის ადამიანები, იქ არიან ადამიანები და ის ქვეყნები, რომელიც სკეპტიკურად არიან განწყობილი და არ არის დასამალი, რომ ყველა 28 ქვეყანა არ არის ენთუზიაზმით განწყობილი. იქ გადაწყვეტილება არ მიიღება კონსენსუსით, ამიტომ ჩვენ ამაზე კი ვღელავთ, მაგრამ ისე არ ვღელავთ, რომ ქვეყანა შეიძლება საქმე გაფუჭდეს, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ვინც მოწინააღმდეგე ყავს საქართველოს, ის აუცილებლად ამას დიდზე დაიხვევს. ესა ევროპის კავშირის საბჭოს სხდომა, 28 ქვეყნის სხდომა, რომელიც ამ შემთხვევაში მინისტრის მოადგილეების დონეზე იქნება წარმოდგენილი. სადაც ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ისინი თუ იტყვიან კის, ეს დააჩქარებს საქმეს ევროპის პარლამენტში, სადაც კომიტეტშია საქმე და ერთი განხილვა მოეწყო და კიდე იქნება რამდენიმე განხილვა როგორც ლიბეს კომიტეტში. მაგრამ ლიბეს კომიტეტში, სადაც ჩვენ ჩვენი ყურით გავიგონეთ იპიპის განცხადებები, რომ საქართველოს არ ეკუთვნის, იმიტომ რომ და ჩამოთვლილია სტალინი, მეჭიაური და სხვა, იქ რომ ახლა საირუს ვოლსკი რომ ამას გამოიყენებს, რა თქმა ამას ლაპარაკი. ის რომ ეს კაცი თავისი დაუფიქრებელი ლაზღანდარობით ეჭვის ქვეშ აყენებს ათასობით ადამიანის ნამუშევარს. თქვენ რომ მე რომ აგიწეროთ ვიზა ლიბერალიზაციაში საქართველოს რა გააკეთა, რამდენი ადამიანი იყო ჩართული და როგორ იმუშავა ამ ხალხმა პარლამენტის ჩართვით, მათ შორის მისი ჩართვითაც, ახლა ბოლოს ამ კანონების განხილვაში და ეს მიიღო ყველა მონაწილეობა და მივიღეთ ის კანონები. მაგრამ პარლამენტი, ეს იყო აისბერგის ერთი ზედამხარე. ამის ქვემოთ იყო ათასობით ადამიანი ჩვენ სამინისტროებში, რომელთა დიდ ნაწილი ჩვენ მე პირადად ვარ შეხვედრილი და ვიცი, რომ ესაა ენთუზიასტების და იმის უზარმაზარი შრომა. რომ ეს არის ისე იგი საგარეო საქმეთა სამინისტროს, ევროპასთან ინტეგრაციის სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს, პრემიერ-მინისტრის ერთის მეორეს, მესამის, სამი პრემიერ-მინისტრის, ახლა რა თქმა უნდა იუსტიციის სამინისტროს წვების უზარმაზარი შრომა არის ჩადებული ამაში. და ერთმა კაცმა თავისი უადგილო განცხადებით და განსაკუთრებით მისმა პარტიამ უადგილო დუმილით, რომელიც მათ შეაშფოთა პაატა ზაქარიაშვილი და უთხრეს, რომ რატო შფოთავ შენო და დააბრალეს რომ თავრობას, არა და თავრობა არ უხსენები, ახლა მაგ ნამუსიანი ხალხი ახლა ასე არ იქცევა, ახლა ჯახედონ რა ტექსტი მოისმინონ ბოლოს და ბოლოს ახლა. მაგრამ მესმის ახლა ჩემი თანამშრომელი რაღაცას იტყვი, შეიძლება მეც თქვა, რომ ჯერ მე მგითხრას კაცო რა პიდაპი ტელევიზიაში გარბის და სხვა. ეს გასაგებია, აღმასრულებელ ხელისუფლებაში არის თავისი ამბები, წესები და დისციპლინა, მაგრამ მე ყველაზე უფრო იმაზე დამწლებული, რომ ყველაზე დისციპლინებული და ყველაზე ფრთხილი მინისტრი იყო გაკრიტიკებული ამ სამსფეროში, რომელსაც აზრები რაც აქვს ყველა რო თქვას, ისე იგი დიდი ხანია მინისტრი არ იქნება. ბატონო, მე ის მაინტერესებს ზუსტად, ჩვენ მარტის შეხვედრა ვახსენეთ, მაშინ ითქვა რომ ქართული ოცნება და რესპუბლიკური პარტია სტრატეგიული პარტნიორები იქნებოდნენ.
როდესაც მე მოვისმინე ყველა ეს განცხადება ქართული ოცნების საპარლამენტო შემადგენლობას გულისხმობ დღევანდელ აი ამ გაუგებრობაზე, როდესაც ვთქვათ, რამდენად მოახერხებთ პარლამენტში კვლავ დარჩეთ უმრავლესობის შემადგენლობაში და ვთქვათ, ისე იმუშაოთ, რომ არ მიაქციოთ ამას ყურადღება. ეს რაღაცა პოლიტიკაში მიღებული წესია, რომ წენის გადატანა, თუ ეს არ არის წენა? არ მგონი ეს პიროვნული წენა იყოს? Მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ინდიკატორი გამოჩნდა. წენა არაფერ შუაში არ არის ახლა მიმართალი გითხრათ. რაც უნდა თქვას ბატონმა მეჯეორმა, პერსონალურად მასთან არასდროს არანაირი პრობლემა არ მქონია და არ მექნება, იმიტომ რომ ცუდი ადამიანი კი არა, ამაზე სალაპარაკოდ კი არ ვართ მოსული, რომ ის არ მომწონს. არის ხალხი, რომელიც არ მომწონს, მაგრამ მეჯეორი ნამდვილად ვიცი, რომ აქ არ არის მისი პრობლემა. პირიქით, ზოგიერთი მისი ნაკლი, რომელიც ვიღაცას ნაკლი გონია, მე ღირსებას კი მგონია ახლა რაღაცები აქვს ადამიანური. აქ არ არის პრობლემა ამაში. ჩვენ დავაყენეთ საკითხი ასე, ყოველ შემთხვევაში ქენი ფრაქციის თავმჯდომარე ბატონმა დავით ბერძენიშვილმა თქვა, რომ ასეთ შემთხვევაში საქმეს უშველი და ერთის გარიცხვა კოალიციიდან და მეორის გარიცხვა პარტიიდან. თუნდაც მესამეც მეაყოლონ, იმიტომ ბატონმა სოსომაც დაუჭირა მხარი და ძალიან ისე, რა ქვია, აგრესიული ფორმით იყო. საერთოდ ნატოზე ძალიან ასე ვთქვათ, იოლად ლაპარაკობენ. რაც შემაშფოთებელია, იმიტომ რომ უბრალოდ არ ესმით რას ამბობენ. ახლა იმათ პრობლემა სხვა. ჩვენ ინდიკატორი ვაჩვენეთ სადაა. თუ ახლა იქიდან მოდის, რომ არიქა მინისტრებმა ენა დაიმოკლონ და თვითონ იციან რა უნდა ქნან და სხვა, თუ ასეთი საუბარი იქნა, ბუნებრივია ეს დააჩქარებს პროცესებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ. იმდენ ხანს ვიყოთ იმ რეჟიმში, რა რეჟიმშიც ვართ, რომელიც ძნელია. ევროპული რეჟიმი ასე ვთქვათ, მაგრამ იმდენ ხანს ვარცხავთ, ამდენად სასტიკროა ქვეყნისთვის. მაგალითად, მე ვიცი, რომ კარგია ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით ევროპის ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე, პარლამენტის თავმჯდომარე და სხვა იოლა ჩადიოდნენ და არ წუნებდნენ კოლეგებს იქა, როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები. იმიტომ რომ ჩვენ თუ არა ვართ უმრავლესობის წარმომადგენლები, მე იქ ახალი რამეები ჩნება, რომ აჰა, ეს გულშემატკივრები ამ საკითხისა რაღაცა უკვე აღარ არიან და სხვა. ეს რთული საკითხია. ჩვენ გადავწყვეტთ ამას პოლიტიკურად, ზომიერად, არავყვებით ემოციებს, მაგრამ იმათ ბურთი ახლა აშკარად არის სხვა მოედანზე. ჩვენს მოედანზე არ არის. ჩვენი რიგებიდან არ გამოსულა ანტისახელმწიფოებრივი და ანტიქართული წინადადება. პრემიერმა ხო თქვა, რომ ღრმად აცდა საგარეო კურს ამხანაგი მეჭიაური. ახლა ამ ნათქვამიდან იმ ნაბიჯამდე, რომელსაც ჩვენ ვკარნახობთ, ცუდია, რომ ჩვენ ვკარნახეთ, რა თქმა უნდა, თვითონ უნდა გაეკეთებინა, მაგრამ ჩვენ პარტნიორები ვარ და ვკარნახეთ, სანამ პარტნიორები ვარ და ახლა თუ გვეტყვიან, რომ ენა დაიმოკლე და თქვენ რა იცით, ჩვენ რომ ვიცით, გასაგებია, რომ პასუხი იქნება. ცუდ ვარიანტში გასაგებია, თუ არ დაინახეთ რეაქცია, ალბათ, ნუ არ ვიცი, მიიღებთ გადაწყვეტილებას. კარგ ვარიანტში დაახლოებით მესმის, რომ წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში მართლაც უხერხული იქნება, თუმცა თუ კოალიციურ მთავრობაზე ვლაპარაკობთ, ეს ეხება ხოლმე, რომ კოალიციის წევრი შეიძლება სხვადასხვა პარტიის წევრი იყოს, მაგრამ ერთად არ გამოდიოდნენ არჩევნებზე. დაახლოებით როდისთვის გეგმავენ, თუ გაქვთ გადაწყვეტილი უკვე, ბუნებრივია, რომ თქვენი მინისტრები დატოვებენ და თანამდებობებს? თან მე არ ვიცი ხა ეს რამდენად რეალობას შეესაბამება, საუბარია რამდენიმე კიდევ მინისტრზე, რომელიც შესაძლებელია ქართული ოცნების საარჩევნო სიაში იყო. ასეთ შემთხვევაში რამდენად არსებობს იმის გარანტია, რომ საკმაოდ დაქუცმაცებული პარლამენტი, თუ 6-7 მინისტრზე მეტი იქნა, ასე ვთქვათ, დობას გამოუცხადებს ახალ მთავრობას, იმიტომ რომ დადგება ხომ დობის საკითხი? თუ 7 მინისტრზე მეტი იქნა, დადგება დობის საკითხი, მაგრამ 7-მდე თულა ჩვენც ვიცით და სხვა სხვაც ვიცით და ამიტომ ჩვენი სამი დაითვალონ და თავისი ოთხი არ იყოს რა, სამი იგმარონ ახლა. თუ მაინდამაინც ასე იქნება. მე ვფიქრობ, რომ როცა გამოცხადდება საარჩევნო მარათონი ოფიციალურად, იმიტომ ჩვენ ახლა ძალიან დაბნეულები ვართ, როდის რა იქნება, კარგად არ ვიცით, მაგრამ ჯერჯერობით ასე ვთქვათ, არ არის გამოცხადებული, შეიძლება 3 თვე იყოს. იქიდან ნებისმიერ დღეს შეიძლება რესპუბლიკელი მინისტრები დაუბრუნდნენ თავის საქმიანობას პარტიაში. თუმცა და იყვნენ კანდიდატები. თუმცა ზოგიერთი შეიძლება არ იყოს კანდიდატი, არის ურვოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ დარჩება მთავრობაში. არის მოსაზრება იდეალური ტიპის, რომ ჩვენ ვართ თვითონ გერმანული სახელმწიფო, რომ ჩვენი მინისტრები არიან ბოლომდე.
ბოლომდე მინისტრები, რაც მე ძნელად წარმომიდგენია აი ამ ვითარებაში ახლა. საერთოდ ახლაც კი ამ წუთასაც ძალიან მიჭირს წარმოვიდგინო რა ხდება. Раз როგორ არის ასე ვთქვათ მინისტრი თავდაცვის მინისტრი როგორ მდგომარეობაშია, როდესაც რეალურად იგი ძალიან გვიან და მისი გადაწყვეტილება ამერიკელებთან და პარტნიორებთან და დიდ ბრიტანეთთან პარტნიორობის საკითხში გვიან დაიცვეს, საკმაოდ გვიან და პერსონალურად არ დაიცვა არავინ მთავრობიდან. ან პერსონალურად არავინ არ თქვა რომ ჩვენი მინისტრი კაი მინისტრია, უბრალოდ ითქვა რომ იმის ნათქვამი საგარეო პურს აცდა. ერთადერთი სწორი რეაქცია და დროული შედარებით იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს რეაქცია, პრემიერმა ჩემი აზრით უბრალოდ დაიგვიანა. Ну, უკმეებს ბრალდება და ასე შემდეგ. მაგრამ მეჭიაური ამ უკმეებზე არ ისვენებს, ხო ხედავთ, იმიტომ იმან დღესაც გააკეთა განცხადება, ხვალაც გააკეთეს განცხადებას. ზეგაც გააკეთებს განცხადებას, იმიტომ პროცესი თუ რამე მისასვლელია ბოლომდე. ამ კვირაში, მომავალ კვირაში გამოჩნდება ყოველდღე. პარლამენტშიც სერიოზული საკითხებია, არის საარჩევნო კოდექსის საკითხები, არის კენწაყრილი საკითხები. და იქ აუცილებლად გამოავლენს თავს ეს შიდა დინებები. ჩვენ ველით რომ შეიძლება ასე ვთქვათ, კიდე რაღაცები მოხდეს, შევეცდებით ვიმოქმედოთ პოლიტიკურად. ანუ არ ემოციურად და გაწევ-გამოწევით და მე საქმეა ჩხუბით არ ვაპირებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოლიმპიური ჩემპიონი და ვიპირისპირდებოდა ამ შემთხვევაში, ვერ მოვერე. პრაგმატულად ასე ვთქვათ, ჯობია რომ ჩხუბზე არ გადავიდეთ. ჩვენ ვიცით, რამდენი ვართ რა ძალას წარმოადგენთ, ჩვენი იარაღი არის ახლა ჩვენი 10 კაცი. ჩვენ ვართ 10 კაცი პარლამენტში, ეს ჩვენი იარაღია. დასამალი არ არის. არის ეს 10 კაცი, არის უმრავლესობა და არის უმცირესობა. არ არის ეს 10 კაცი, გამოკლება ვიცით, არ არის უმრავლესობა, არ არის არც უმცირესობა და ფაქტობრივად პარლამენტი ქმედუნარიანი აღარ არის. ამის შემდეგ თუ კიდე რამე მთავრობას მოუვიდა და სხვა, არჩევნებს ვერ ხვდებით ღირსეულად. მე ეს მინდოდა კიდევ დამეზუსტებინა. იმ შემთხვევაში თუ ანუ როდესაც მინისტრები წავლენ თქვენი რესპუბლიკელები, იმიტომ რომ თქვენ ბრძანეთ რომ გერმანული ნაკლებად გამოვა და რესპუბლიკური პარტიაც უმრავლესობიდან გამოვა, ეს ნიშნავს რომ პარლამენტის თავმჯდომარეც უნდა გადადგეს? მე ვფიქრობ რომ არა. იმიტომ რომ გვახსოვს მსგავსი სიტუაცია, როდესაც კალბატონი ნინო გუჯანაძე არ გადადგა. მაგრამ ამ საკითხზე რა თქმა უნდა იქნება განსხვავებული მოსაზრებები. პარლამენტის თავმჯდომარეს გადადგომას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ახალს ვერავინ ვერ აირჩევს, 76 ხმა არ იქნება და შესაბამისად პარლამენტის ხელმძღვანელობა დაეკისრება ადამიანს, რომელიც საქართველოს საწინააღმდეგო განცხადებულ გაკეთებულ განცხადებაზე ამბობს კერძო აზრიაო და მე არ ამგონია რომ ეს იყოს ყველაზე კარგი რამ ახლა ჩავაბაროთ პარლამენტი, თუნდაც ძალიან სიმპათიურ და საყვარელ მანაკობახიძეს. მე მინდა მაინც კითხოთ, ძალიან ცოტა დრო კიდევ გვჭირა. რა როგორ ხედავთ ამ კვირის პარლამენტის მუშაობას გულისხმობთ? მე მასთი ინსაიდერული ინფორმაცია მაქვს რომ ორივე ინიციატივა საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით ჩავარდება, ანუ 2020 წლისთვისაც ვერ მოხერხდება მაჟორიტარული სისტემა. რამდენად ხედავთ თქვენ იმის საფრთხეს რომ არც არაფერი არ შეიცვალოს საარჩევნო კოდექსში? არის აი ამის წინაპირობები არის პარლამენტში განწყობების მიხედვით. ესე იგი მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მომავალი კვირა ამ თვალსაზრისით მაინც მოგვიტანს რაღაცა წარმატებას. ეს კვირა საქმე ის არის რომ ჩვენ რესპუბლიკელები ხმას ვაძლევთ ორივე წინადადებას. ანუ ჩვენ ვართ მომხრე ცვლილებების, განსხვავება არის დროში მარტო როდის ხდება, თქვათ, პირველი ცვლილება და მეორე. ესე იგი ორივეს ვეთანხმებით. რა თქმა უნდა, ჩვენ გვირჩევნია, რომ ახლავე გადავიდეთ პროპორციულ სისტემაზე. მაგრამ თუ ამის საშუალება არ არის, უნდა გვეყოს სიბრძნე ყველას და უნდა მივიღოთ ის გადაწყვეტილება, რომელიც უმრავლესობას შემოაქვს. თუ უმრავლესობა საკუთარ გადაწყვეტილებას ხარს არ დაუჭერს, იმიტომ იქ 2-3 კაცია, სულ ვინც არ უჭერს ღიად ხარს, მაგრამ უდისციპლინობა მათ რიგებში ისეთია, რომ რა ვიცი, ახლა რა მოხდება, თუ ნატო საკითხზე არის ასეთი გაუგებრობა, აქ რა მოხდება, არავინ არ იცის. ამიტომ არის ალბათობა, რა თქმა უნდა, იმის რაც თქვენ ბძანეთ. ამის შემდეგ იქნება ალბათ სხვა ინიციატივაც. ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ვიღაცები პასუხისმგებლიანი ადამიანები ალბათ ამაზე ფიქრობენ, მაგრამ თუ არსად არაფერი არ გამოვიდა,
ალბათობა ამისი უფრო მაღალია ვიდრე იმისი რომ რაღაცა გამოვა, ახლა იმისი რომ უმცირესობის აზრები გავა ნაკლებად, უმრავლესობის აზრების გასვლის რაღაც შანსი არსებობს და სხვა ალტერნატივა თუ მოიძებნა ესეთი რომ ყველაში არიგა შეიძლება არსება, თუ არა და ჩვენ გავდივართ არჩევნებზე იმ გამდებლობით რაც გვაქვს, რაც ჩემი აზრით არ არის საუკეთესო გამოსავალი. მივიღეთ ამაზე უკვე ევროკავშირის მისიისგან და საბჭოს მონიტორინგის ჯგუფისგან შენიშვნა, მაგრამ რა ვქნა, დავდივართ ასე შეცვენილებას. ძალიან დიდი მადლობა, ლენა ბერძენიშვილი იყო დღეს და მე მგონი ვისაუბრეთ თითქმის ყველა იმ თავარ თემაზე, რომელიც ყველას ჩვენ გვაწუხებს.